აბა მოკლედ შემოხალხო როგორც იქნა. როგორც იქნა ჰორიზონტზე სინათლე გამოჩნდა. ყველანი ვკითხულობდით, ყველანი ვნერვიულობდით, სად არის ჩვენი ჩემპიონი, სად დაიკარგა მატადორი. მას შემდეგ რაც ილიამ ისტორიული გამარჯვებები მოიპოვა, პაუზა ცოტა გაიწელა, არა? მაგრამ აი, თავად ილიამ ჩვენმა ბიჭმა პირდაპირ X-ის, ყოფილი Twitter-ის საშუალებით გაგვანათლა და გვითხრა, როდის აპირებს ოქტაგონზე დაბრუნებას და იმ ქამრების ერთიანად დაგვირგვინებას, რომელიც მას სამართლიანად ეკუთვნის. სანამ უშუალოდ თარიღებზე გადავალთ, მოდით ცოტა ფილოსოფიურად შევხედოთ ამ ამბავს. სპორტი მარტო ჩხუბი ხო არ არის, ეს არის ფსიქოლოგიური ომი. ეს არის ცხოვრებისეული გამოცდა. ილიას ბოლო თვეები მარტივი არ ქონია. ალბათ გსმენიათ იმ სასამართლო დავებზე მის ყოფილ პარტნიორთან ჯორჯინასთან დაკავშირებით. იცით რა არის საინტერესო? ქართველ კაცს ოჯახი და შვილი ყველაფერზე მაღლა უყენია. და როცა გესმის, რომ ვიღაცას შენი შვილის ქვეყნიდან უნებართოდ გაყვანა უნდა, იქ მთავრდება ყველანაირი მოთმინება. ესპანეთის სასამართლოებმა, რომლებიც მოდით პირდაპირ ვთქვათ, ხშირად ზედმეტად ლიბერალურები არიან მსგავს საკითხებში, ამჯერად სამართლიანობა დაიცვეს. ილიამ პირველივე რაუნდში მოუგო ეს სასამართლო ბრძოლა. რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ მებრძოლისთვის სიმშვიდე ყველაზე დიდი იარაღია. როცა სახლში ყველაფერი დალაგებულია, როცა იცი რომ შენი სისხლი და ხორცი დაცულია, მაშინ ოქტაგონზე გადიხარ არა გადასარჩენად, არამედ გასანადგურებლად. ერთი წამით დავფიქრდეთ, რამდენად ძლიერი უნდა იყო მენტალურად, რომ ერთდროულად ებრძოლო მსოფლიო დონის ათლეტებს და პარალელურად პირად ცხოვრებაში ასეთ ქარიშლებს უმკლავდებოდე. ეს არის ზუსტად ის ქართული ხასიათი. რაც უფრო მეც გვაწვევიან, მით უფრო მაგრები ვხდებით. ილიამ დაამტკიცა, რომ ის არა მხოლოდ რინგზეა ჩემპიონი, არამედ ცხოვრებაშიც იცის თავისი სიმართლის გატანა. ახლა კი რაც შეეხება იმას, რისთვისაც აქ ხართ. ილიამ დაადასტურა. დაბრუნება იგეგმება აპრილიდან ივნისამდე პერიოდში. და აი აქ იწნება ყველაზე საინტერესო ჭიდაობა. ვინ იქნება მეტოქე? ისლამ მახაჩევი? არმან სარუკიანი? არა, მეგობრებო. ილიამ მკაფიოდ თქვა, მას აინტერესებს გამარჯვებული წყვილიდან პედი პიმბლეტი ვიეს ჯასტინ გეიჯი. დაფიქრდით, ივნისი. ეს ნიშნავს, რომ ილია თითქმის 1 წელი იქნება უმოქმედოდ. ზოგიერთი იტყვის, რომ ეს ბევრია. ზოგიერთი ჰეიტერი უკვე აყვირდა ქამარი ჩამოართვითო. მაგრამ მოდით ობიექტურები ვიყოთ. როცა ჩემპიონი ხარ, შენ არ დარბი ხარ სხვების გრაფიკით. სხვები დარბიან შენით. თუმცა მე პირადად ვეთანხმები იმაზრს, რომ ჩემპიონმა წელიწადში ერთხელ მაინც უნდა დაიცვას ტიტული. თორემ დივიზიონის სტაგნაციაში ვარდება. ჩვენ არ გვინდა ილია ხამზად ჩიმაევის დაემსგავსოს, რომელიც ხან ტრავმების, ხან სხვა მიზეზების გამო წლებით იკარგება. ჩვენ გვინდა მებრძოლი მეფე, რომელიც თავის სამფლობელოს რეგულარულად ამოწმებს. აპრილში UFC მაიამიში გეგმავს დიდ ივენტს. წარმოგიდგენიათ რა მოხდება იქ? მაიამი, ოკეანე, ქართული დროშები და ილია, რომელიც გამოდის თავისი მორიგი მსხვერპლის მოსაკლავად. თუ ეს ბრძოლა ივნისში გადაიწია, მაშინ შესაძლოა საუბარი იყოს თეთრი სახლის შოუზე, სადაც გეიჯი, როგორც ამერიკელი ინტერნაციონალური გმირი, იდეალურად ჯდება სცენარში. მაგრამ მოდით გულზე ხელი დავიდოთ. პედი პიმბლეტი, სერიოზულად? ილიამ თქვა და მეც ვეთანხმები, პედი ილიას ხელში მხოლოდ სათამაშო გახდება. ადამიანი პინიატა. ISL-ის პიმბლეტს თუ ის ილიას დარტყმის დიაპაზონში მოხდება. კი, პედის აქვს კარგი გრაპლინგი, აქვს ზომა, წონაშიც იმატებს ხოლმე. ჩვენებური ხინკალი რომ აჭამო, ალბათ მძიმე წონაში გადავა. მაგრამ სუფთა დარტყმაში ილიას ტექნიკა სულ სხვა პლანეტაა. გეიჯი სხვა მხერია. ის მებრძოლია, რომელიც ბოლომდე იხარჯება. მაგრამ ისიც საკონტაქტოა. თუ ილიამ ერთი სუფთა ხელი მოახვედრა, მშვიდობით კბილო ძილო. ქართული მუშტი ხომ იცით როგორია? ერთხელ მოხდება და კაცს ავიწყდება სად არის და რატომ ჩხუბობს. ეს პირველი თარხის ბოლოს მინდა გკითხოთ. თქვენი აზრით, ხომ არ აჭარბებს ილია თავდაჯერებულობაში, როცა ამბობს, რომ ისლამ მახაჩევი მას მხოლოდ სიზმარში თუ ასამბიდებს? ეს არის საკუთარი თავის რწმენა თუ უბრალოდ კარგი მარკეტინგი? არ გადართოთ, იმიტომ რომ შემდეგ ნაწილში განვიხილავთ ილიას საიდუბლო გეგმას 2026 წლისთვის, რომელიც მოიცავს არა ერთ, არამედ 2 ვეწონიათ კატეგორიას და ერთ ისეთ ნოკაუტს, რომელიც ისტორიაში შევა. მეგობრებო, მოდით რეალობას თვალებში ჩავხედოთ. ილია თოფური აღარ არის უბრალოდ მებრძოლი, ის უკვე გლობალური ბრენდია. როცა ის ამბობს, რომ 2025 წლის ნოკაუტი მას ეკუთვნის,
ჩარლზ ოლივეირასთან მოგებას გულისხმობს. ის უკვე 2026 წელზეც აკეთებს განაცხადს. და აი აქ იწყება ნამდვილი ქართული ამბიცია. ილიამ ტვიტერზე პირდაპირ დაწერა: მისი მიზანია 2026 წელსაც აიღოს წლის საუკეთესო ნოკაუტის ტიტული. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ის არ აპირებს ქულებით მოგებას. ის არ აპირებს ველოსიპედის ტარებას ოქტაგონზე 25 წუთის განმავლობაში. ის გამოდის ერთი მიზნით: დააძინოს მეტოქე. ბევრი კამათობს, ილია ძმაო ცოტა ხომ არ გადაამლაშე. მაურისიო რუფიმ ისეთი პანჩი დაარტყა კინგ გრინს, რომ მთელი სამყარო აალაპარაკაო. კი, ტექნიკურად რუფის დარტყმა შთამბეჭდავი იყო, მაგრამ მოდით წონა ავწონოთ. რა უფრო მნიშვნელოვანია? ნოკაუტი რეიტინგის შუაში მყოფ მებრძოლთან თუ ჩარლზ ოლივეირას მსგავსი ლეგენდის გაშალაშინება. აი აქ ჩანს ილიას წონა. ისტორიას მხოლოდ შედეგები და დიდი სახელები რჩება. ჩვენში, ქართველებში ზის ეს თვისება. თუ რამეს ვაკეთებთ, ბოლომდე უნდა გავაკეთოთ. ნახევარი ზომები არ გვიყვარს. ილიაც ასეა. როცა ის ისლამ მახაჩევზე საუბრობს, ბევრი ამბობს, რომ ეს მკვეხარობაა. მაგრამ დაფიქრდით, ილიას ბაზა რა არის? ბერძნულ რომაული ჭიდაობა და ჯიუჯიცუ. ჩვენი ბიჭი ხალიჩაზე გაიზარდა. ის რომ ბოლო დროს ნოკაუტებით იგებს, იმას არ ნიშნავს, რომ ჭიდაობა დაავიწყდა. როცა ილია ამბობს, რომ ისლამი მას ვერ დასამბითებს, ის ხას უსვამს ერთ რამეს. ის იმდენად ენდობა თავის დაცვას და თავის ძალას, რომ დაღესტნური სკოლის შიში საერთოდ არა აქვს. და ეს არის ყველაზე დიდი იარაღი. როცა მეტოქეს შენი არ ეშინია, შენი მთავარი იარაღი, ფსიქოლოგიური ზეწოლა აღარ მუშაობს. ისლამი მიჩვეულია, რომ ხალხს მისი პარტნერის ეშინია. ილია კი ეუბნება: მოდი დამანახე რა შეგიძლია. ოღონდ იცოდე, სანამ ფეხებში შემოხვალ, ჩემი მუშტი შენს ყბასთან უკვე სტუმრად იქნებაო. ახლა კი მოდით დავშალოთ ეს აპრილი-ივნისის თავსატეხი. აპრილი, მაიამი. თუ ილია აპრილში დაბრუნდა, ეს ნიშნავს, რომ მას სურს პედი პიმბლეტის გასკვანჭვა. რატომ? იმიტომ რომ პედი პოპულარულია ამერიკაში. მაიამი კი იდეალური ადგილია შოუსთვის. პედისთან ბრძოლა ილიასთვის არის მარტივი ფული და დიდი პიარი. ილიას შეუძლია პედისგან ადამიანი ბურთი გააკეთოს და მთელ მსოფლიოს აჩვენოს, რომ ბრიტანული ჰაიპი ქართულ რეალობასთან ვერაფერს გახდება. ივნისი, თეთრი სახლი, აშშ. თუ ბრძოლა ივნისში იქნება, მაშინ მეტოქე დიდი ალბათობით ჯასტინ გეიჯია. გეიჯი ნამდვილი მეორარია. ის BMF სულისკვეთების კაცია. გეიჯისთან ბრძოლა უფრო რთულია, მაგრამ უფრო პრესტიჟული. აქ ილიას მოუწევს იმის დამტკიცება, რომ ის არა მხოლოდ ტექნიკური, არამედ შეუძლია ცეცხლში სიარულიც. მაგრამ აი სად არის ძაღლის თავი დამარხული? ტრაუმები. მეგობრებო, გულშემატკივრობა კარგია, მაგრამ რეალისტებიც უნდა ვიყოთ. თუ პედიმან გეიჯიმ თავიანთ ბრძოლაში, რომელიც მანამდე უნდა შედგეს, მძიმე ტრაუმა მიიღეს, ილიას გედმები აირევა. ჩვენ ხომ ვიცით როგორ ხდება? ერთი გატეხილი ხელი, ერთი გაჭრილი წარღბი და ბრძოლა 4 თვით გადაედო. ილია კი ამბობს, რომ თუ აპრილ-ივნისში არ იჩხუბა, მზად არის სხვა ვარიანტები განიხილოს. მოდით ახლა ცოტა მწარე სიმართლეც ვთქვათ. მე, როგორც ამ არხის ავტორი, არ ვარ მხოლოდ ფანბოი. მე ვარ ადამიანი, რომელიც სპორტს ობიექტურად უყურებს. თუ ილია ამ თვეებში არ დაბრუნდა, თუ ეს ყველაფერი მხოლოდ ტვიტერომი აღმოჩნდა, მაშინ ჩვენ გულშემატკივრებს გაგვიჩნდება კითხვები. ჩემპიონობა დიდი პასუხისმგებლობაა. შენ აღარ ხარ მხოლოდ ილია, შენ ხარ საქართველოს ოქტაგონზე. და როცა ამბობ, რომ დაბრუნდები, უნდა დაბრუნდე. თორემ ისე გამოვა, რომ მგლი მოდისო და ბოლოს მაყურებელი ინტერესს დაკარგავს. თუმცა ილიას ხასიათიდან გამომდინარე, მჯერა რომ ის სიტყვის კაცია. მეგობრებო, მოდით ვისაუბროთ იმ შიშზე, რომელიც წეღან ვახსენე. გონიათ ილიას ვინმე მებრძოლის ეშინია? არა, ჩემო კარგებო. ერთადერთი რისის ილიას მართლა ეშინია, ეს არის დრო. სპორტსმენის კარიერა ხანმოკლეა. ქართველმა მებრძოლმა კი იცის, რომ რკინა სანამ ცხელია, მანამ უნდა გაიტეხოს. სწორედ ამიტომ ჩქარობს ის აპრილ-ივნისში დაბრუნებას. მას არ სურს იყოს ერთი ბრძოლის ჩემპიონი წელიწადში. მას სურს 2026 წელი დახუროს, როგორც UFC-ს მთავარ მასახემ. ახლა დაუკვირდით ილიას ლოგიკას. ის უარს ამბობს არმან სარუკიანზე. რატომ? იმიტომ კი არა, რომ არმანის ეშინია. არმანი სტილისტურად რთული მეტოქეა, რომელიც დიდ ენერგიას წაგართმევს, მაგრამ ჰაიპი და ფული მასთან ბრძოლაში იმდენივია, რამდენიც პედი პიმბლეტთან, რომელიც ილიასთვის ერთი ლუკმაა. ილია ირჩევს გზას, სადაც მაქსიმალური ეფექტით და მინიმალური დანაკარგით მიაღწევს მიზანს. ეს არის პროფესიონალიზმი. ჩვენში ხომ იცით როგორ არის? სუფრაზე რომ ზიხარ, ჯერ მსუბუქი კერძებით იწყებ, რომ ბოლოს თავარ ხინკალს მომზადებული შეხვდე. ილიაც ასია. ის ახლა აშრობს მსუბუქ წონას, იშორებს პედის ან გეიჯის, რომ მერე წლის ბოლოს
აბსოლუტურად თავდაჯერებული ავიდეს 77 კილოგრამში, ველტერვეიტში. იცით რა მოხდება თუ ის მართლა ავა ველტერში? იქ სულ სხვა ფიზიკური ძალაა. იქ 180 სანტიმეტრიანი ათლეტები დადიან, რომლებიც 90 კილოგრამიდან ჩამოდიან წონაში. ბევრი იტყვის, პატარაა ილია მაგ წონისთვისო, მაგრამ გაიხსენეთ რას ამბობდნენ ვოლკანოვსკიზე, რას ამბობდნენ მაქს ჰოლოუეიზე. ილია პატარააო. შედეგი ყველამ ვნახეთ. ქართული გენი და ის წარმოუდგენელი სიმძლავრე, რაც მის დარტყმაშია, წონას არ ცნობს. ილიას დარტყმა 66 კილოშიც ისე მუშაობს, როგორც 84-ში. თუმცა, მოდით ცოტა კრიტიკულებიც ვიყოთ. ილიამ თქვა, ისლამი მხოლოდ სიზმარში თუ დამას ამბითებსო. მეგობრებო, ისლამ მახაჩევი არ არის პედიპიმბლეტი. ისლამი არის მანქანა, რომელიც შეცდომას არ პატიობს. თუ ილია მართლა გეგმავს მახაჩევთან შეხვედრას, მას დასჭირდება ისეთი ფიზიკური მომზადება, როგორიც საქართველოს ისტორიაში არც ერთ მებრძოლს არ ქონია. და აი აქ ჩნდება კითხვა. ხომ არ გადაიწვა ჩვენი ჩემპიონი? ამდენი პიარი, ამდენი ინტერვიუ, სასამართლო დავები, მოდური ჩვენებები. ხანდახან მებრძოლებს ავიწყდებათ, რომ მათი მთავარი ადგილი დარბაზია და არა წითელი ხალიჭა. მაგრამ როცა ილიას ვარჯიშებს ვუყურებ, ვხედავ იმავე მშიეზ თვალებს, რაც ქონდა ქამრის მოგებამდე. ეს მაიმედებს. ქართველი კაცი როცა მიზანს დაისახავს, მას ვერაფერი აჩერებს. მაშასე, რა გვაქვს ხელში? დაბრუნება, აპრილი, ივნისი. ადგილი, დიდი ალბათობით მაიამი და აშშ-ის რომელიმე დიდი არენა. მეტოქე, პედიპიმბლეტი თუ ჰაიპი გინდათ, ან ჯასტინ გეიჯი თუ ნამდვილი ომი გინდათ. მიზანი, ტიტულის დაცხვა და შემდეგ გადასვლა ზედაწონაში. ილია თოფურია არ არის უბრალოდ სპორტსმენი, ის არის ფენომენი. მან შეძლო ის, რაც ბევრს შეუძლებელად ეგონა. პატარა საქართველოდან ასული ბიჭი მსოფლიო სპორტის მწრვალეზე დასვა. და თუ ილია აპრილში ოქტაგონზე გავა და ისევ ააფეთქებს დარბას, როგორც ამას აკეთებდა, მაშინ 2026 წელი ოფიციალურად გამოცხადდება თოფურიას წლად. მეგობრებო, ახლა კი თქვენი ჯერია. დაწერეთ კომენტარებში, თქვენი აზრით, ვინ არის ილიასთვის ყველაზე საშიში მეტოქე? პედიპიმბლეტი თავისი გრაპლინგით, ჯასტინ გეიჯი თავისი სიმტკიცით, თუ ისლამ მახაჩევი თავისი დაღესტანური ჭიდავით. გჯერათ, რომ ილია ველტერშიც ჩემპიონი გახდება? და არ დაგავიწყდეთ, თუ გსურთ, რომ პირველებმა გაიგოთ ექსკლუზიური ამბები ილიას ვარჯიშებისა და მისი პირადი გეგმებიდან, გამოიწერეთ ჩვენი არხი 8 კუთხე. ჩვენ აქ სიმართლეს ვამბობთ, მაშინაც, როცა ის მწარეა.